შენი აზრით, დაუშვათ თუ არა შეცდომა საქართველოს პრეზიდენტმა, როდესაც ქართული სოფლების მიმართულებით ცროლას რეგიონში სამხედრო ნაწილების შეყვანით უპასუხა. Ამ კითხვის ადრესატები მე-9 კლასელები არიან და იგი იმ სახელმძღვანელოშია შესული, რომლითაც მოზარდებს საქართველოს ისტორიას ასწავლიან. წიგნი 2020 წელს დიოგენემ გამოსცა და ამავე წელს მიიღო განათლების სამინისტროს გრიფირება, ანუ დასტური, რომ სკოლაში შეიტანონ და უფროს კლასელებს ასწავლონ. მე-9 და მე-11 კლასის ისტორიის სახელმძღვანელოში განათლების სამინისტრომ განსაკუთრებული ადგილი ბიძინა ივანიშვილსაც მიანიჭა. რით დაიმსახურა ქართული ოცნების ლიდერმა სასკოლო წიგნში მოხვედრა. ეს კითხვა დღეს საზოგადოების დიდ ნაწილს გაუჩნდა. საქართველოს გადაწერილ ისტორიასა და მეცენატ ოლიგარქზე გოგა ანთიძე გვიამბობს. საქართველოს განათლების დონით რომ დაბალ განვითარებული ქვეყნების სიაშია და ბირმა ცენტრალური აფრიკის რესპუბლიკასთან ადგილის ინაწილებს ახალი აღარაა. წარმოგიდგენიათ როგორ გაიზრდება სწავლის ხარისხი თუ მოსწავლეები სკოლაში თვით ბიძინა ივანიშვილის შემოქმედებას ისწავლიან. ქართულმა ოცნებამ პარტიის დამფუძნებლის დიდი ღვაწლის დაფასება გადაწყვიტა და ოლიგარქ ივანიშვილს სკოლის ისტორიის სახელმძღვანელოში საპატიო ადგილი გამოუყო. საბჭოთა კავშირი, ჩრდილოეთ კორეა, კონგოს დემოკრატიული რესპუბლიკა არა მეგობრებო. ეს დემოკრატიის შუქურად წოდებული დღევანდელი საქართველოა. ბიზნესმენი, ქველმოქმედი და პოლიტიკოსი 1998 წელს დააფუძნა კოოპერატივი აგროპროგრესი, რომელიც მოგვიანებით სამეწარმეო კომპანიად გადაიქცა. 1990 წელს დაარსა ბანკი როსიისკი კრედიტი, 1995 წელს დაარსა საქველმოქმედო ფონდი ქართუ, 1996 წელს დააფუძნა ქართუ ბანკი. პოლიტიკაში მოსვლამდე აფინანსებდა კულტურული მემკვიდრეობის დაცვა აღდგენის პროექტებს და ფინანსურად ეხმარებოდა სახელმწიფო ინსტიტუტებს. ბიძინა ივანიშვილის ქება დიდებაში გაწაფული მეოცნებეები მიხეილ ჩხენკელის უწყებამ აშკარად გადაფარა. დიდი ქველმოქმედი და მეცენატიო. გამიკვირდა აქ სადმე ექვთიმე თაყაიშვილი რომ არ ეწერა. უღრმესი მადლობა ბატონ ბიძინას და ყველა ადამიანს, რომელიც ასე ღირსეულად აგრძელებს დიდი ექვთიმე თაყაიშვილის საშვილიშვილო საქმეს. საინტერესოა, რას ფიქრობენ თავად ისტორიკოსები და პედაგოგები, ვისაც უშუალოდ უწევს განათლების სამინისტროს მიერ დაწერილი ისტორიის სწავლება. ძალიან სასწრაფოთარი ნაბიჯები გადასადგმელი და ბოლოს და ბოლოს პოლიტიკური, ესე იგი დებატები პოლიტიკურ სივრცეში, რაღაც რუსული ნარატივების გავრცელება პოლიტიკურ სივრცეში არ უნდა გადავიდეს, ბუნებრივია, სასკოლო სივრცეში. კეთკენ არის ყურადღება გადასატანი, რომ როგორ დაუპირისპირდეთ რუსულ პროპაგანდას, როგორ დაუპირისპირდეთ ანტიდასალურ პროპაგანდას, როგორ დაუპირისპირდეთ ანტიდასალურ დეзинფორმაციას, ხო? და ამ ფონზე, როდესაც უკვე ჩანს ისტორიის გადაწერის და რუსული სტილის პროპაგანდის ელემენტების შეტანის მცდელობა არის კატეგორიულად დაუშვებელი. სახელმძღვანელო არის მეხსიერების ადგილი. შესაბამისად, მასში შემთხვევით არ ხდება ინფორმაციები და განსაკუთრებით. აი ამ კონკრეტულ შემთხვევაში და ეს არის მიზანმიმართული ქმედება, რომ ისტორია დაამახსოვრონ ახლებურად, ისე როგორც მათ უნდათ, თავისი ფაქტებით და პიროვნებებით. ეს არის ქართული ოცნების ფაქტობრივად სურვილი, რომ კეთილი მეზობელი დაგვანახონ რუსეთში და არა ჩვენი ისტორიული იმპერი და შესაბამისად, ისტორიის სახელმძღვანელოებში ამ ტიპის ჩაწერა დიახ შეუწყობს ხელს იმას, რომ მომავალი თაობა რუსეთს უყურებდეს არა როგორც მტერს, არამედ უბრალოდ კეთილ მეზობელს. ქართული ოცნებების დამფუძნებლის ბიოგრაფიისა და ცხოვრებისეული მიღწევების გარდა ახალი ისტორიის სახელმძღვანელოს შემქმნელებს არც 2008 წლის ომი და ვარდების რევოლუცია გამორჩენიათ. თუმცა აქ გამაოგნებელი საკითხების კონტექსტი და უფროს კლასელების მიმართებით დასმული კითხვა და მისი ფორმულირებაა. შენი აზრით, დაუშვა თუ არა შეცდომა საქართველოს პრეზიდენტმა, როდესაც ოსური შეიარაღებული ფორმირების მიერ ქართული სოფლების მიმართულებით სროლას რეგიონში სამხედრო ნაწილების შეყვანით უპასუხა. როდესაც ასეთ ფაქტებს აქვს საქმე, პირველ რიგში გამახსენდა მემედოლოგია და რა ვიცი, მთელ ქალაქს მე მგონი ეს გაახსენდა, იმიტომ რომ ჩვენ ეს ფურცელი უკვე გადაშლილი გვაქვს და უკვე ნანახი გვაქვს ეს სერიაც, როდესაც ასე რაღაცა პოლიტიკური პარტიის რომელიღაცა ლიდერის ახირებით შეიძლება რომ ესეთი ჩარევა მოხდეს სასკოლო სისტემაში და ისტორიის გადაწერაშიც. საერთოდ მგონია, რომ როდესაც ადამიანი არის მოქმედი პოლიტიკოსი, ადამიანი არის გამოუცნობელი არსება, გაცმა არ იცის რას იზამს. იქნებ უფრო დიადი საქმეები გააკეთოს ბატონმა ბიძინამ. რიდაიმ მსახურა ქართული ოცნების ლიდერმა სასკოლო სახელმწიფოებში მოხვედრა. ეს კითხვა დღეს საზოგადოების დიდ ნაწილს გაუჩნდა. პოლიტიკოსებმა პროტესტის ნიშნად აქციაც დაანონსეს. იმ ფონზე, როცა ისტორიის სახელმწიფოებში ჯერ კიდევ არაფერია ნათქვამი მე-20 საუკუნის დამოუკიდებელი საქართველოსთვის მებრძოლი ლიდერების მოღვაწეობის შესახებ, რომლებიც საბჭოთა რეჟიმის წინააღმდეგ იბრძოდნენ. დღევანდელმა ხელისუფლებამ ეს პატივი ბიძინა ივანიშვილს მიანიჭა.